გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჭითანავასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. დღეს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეა, თუმცა ბავშვთა დაცვა თუ უზრუნველ გარემოში გაზრდა, ძალუც მაღალი სტანდარტების შრომის უფლებებით მოსარგებლე მშობლებს, სოციალურად უზრუნველყოფილი ოჯახი, იქ გაზრდილი პატარის უფლებადაცული მომავლის ერთგვარი საწინდარია. დღეს გადაცემაში ვუსმენთ ერთმანეთს შრომის კოდექსში საჭირო იმ ცვლილებებზე ვისაუბრებთ, რომელმაც ოჯახის კეთილდღეობა უნდა განსაზღვროს. ვუსმენთ ერთმანეთს. ეთერშია გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს და შესაბამისად დღეს მე წარუძღები ამ გადაცემა ჟურნალისტი ზაზა ჭითანავა, ანუ ჩვენ ვუსმენთ დღეს ერთმანეთს. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემაა შრომის კანონმდებლობა და ბავშვთა უფლებები, ინტერაქტივის კითხვა კი ჟღერს ასე: როგორ ფიქრობთ, რამდენად შეუწყობს ხელს შრომის დახვეწილი კანონი ბავშვთა უფლებების უზრუნველყოფას. 2-92-11-88 2-92-11-89 რადიო იმედის პირდაპირი ეთერის უცვლელი ნომრები, სადაც ველოდებით თქვენს ზარებს, თქვენს პოზიციას, რას მიიჩნევთ საჭიროთ შრომის კოდექსში ცვლილებისთვის, როგორი ინიციატივა უნდა იყოს, როგორი აქტივობა საზოგადოების სხვადასხვა ფენების მხრიდან და იგივე სახელმწიფოს მხრიდან, რამდენად მოგწონთ ან არ მოგწონთ დღევანდელი შრომის არსებული კანონმდებლობა. ჩვენ გვექნება რამდენიმე სატელეფონო ჩართვა, თუმცა სტუდიაში ძირითადად ვისაუბრეთ ერთ სტუმართან, ასოციაციის ევროპის დროით თავმჯდომარესთან ეკა ქარდავასთან. მოგესალმებით ეკა, საღამოშიდობისა. ზაზა, მივესალმებით თქვენს მსმენელს. საქმე იმაშია, რომ ეს ორგანიზაცია, რომელსაც თავმჯდომარეობს ეკა ევროპის დროით, არის ის ორგანიზაცია, რომელმაც წარმოადგინა ინიციატივა ცვლილებებისთვის შრომის კოდექსში. წარდგენილია იგი საქართველოს პარლამენტის შესაბამის კომიტეტში, იცნობენ მას სხვადასხვა ორგანიზაციები, მათ შორის პროფკავშირებში, ასევე შესაბამის აღმასრულებელ უწყებაში, რომელსაც ქვია შრომისა და ჯანმრთელობის დაცვის სამინისტრო. მე რომ არ შევაწყინო რადიო მსმენელებს თავი, ამიტომ პირდაპირ შენთან გადავალ კითხვით. დღეს არის 1 ივნისი. დღეს ყველა საუბრობს, მთელი დღის განმავლობაში ეს იქნება ისეთ მდგრადი თემა, ბავშვების უფლება, გავარცოთ, რაღაც დავეხმაროთ, არ უნდა დავჩაგროთ, ბავშვებს ხელი შეუწყოთ, გავზარდოთ, ასე შემდეგ, მაგრამ კლასიკური გაგებით ბავშვისთვის მისი უფლებები რო იყოს დაცული, მშობლებმა უნდა უზრუნველყონ და შექმნან გარემო, ხო? და მშობლებს თუ აქვს შესაბამისი სოციალური უზრუნველყოფა თავისი მუშაობის, ასე ვთქვათ, ღირსეული შესაბამისობისა, მაშინ მათ მეტი დრო, შესაძლებლობა, უნარი და საშუალებები რჩებათ ბავშვის უფლებების დაცვისა თუ მისი გარემოს, ასე ვთქვათ, გასალამაზებლად და გასამდიდრებლად. ეს უწყვეტი ჯაჭვია ნამდვილად. აი, ამ კუთხით რამდენად მნიშვნელოვანია იგივე თქვენი საკანონმდებლო ინიციატივა. მადლობა ზაზა ამ თემისთვის საუბრისთვის. პირველ რიგში მიულოცავ საქართველოს ბავშვებს და მსოფლიო ბავშვებს. თავარია, რომ ისინი ცხოვრობდნენ სტაბილურ, უსაფრთხო და კეთილდღეობის მქონე გარემოში. შრომის უფლებები დღეს არის თანამედროვე ადამიანის ერთ-ერთი ის რეალიზების სფერო, რომელზედაც აშენებს ყველა დანარჩენ კონსტიტუციურ უფლებებს თუ ბუნებრივ თავისუფლებებს და არ არსებობს მყარი სახელმწიფო, მყარი ოჯახის გარეშე და მყარი ოჯახის გარეშე, ასე ვთქვათ, ღირსეული ბავშვობა. ვახსენე, რომ ეს არის უწყვეტი ჯაჭვი. ერთ-ერთი ამისი, ასე ვთქვათ, ხელშემწყობი წინადადებაა, რომელიც საკანონმდებლო ინიციატივის სახით შევიდა პარლამენტში და ეხება ფეხმძიმე ქალების მიერ სამედიცინო გამოკვლევების ჩატარება, თუ ის დაემთხვა სამუშაო საათებს, იყოს საპატიო და იყოს ანაზღაურებადი. აქვე მინდა ვახსენე, რომ ეს საკანონმდებლო წინადადებები, ასე ვთქვათ, მხარდამჭერი არის ფრიდრიხ ებერტის ფონდი და ეს ყველაფერი ხორციელდება დღეს ასოცირების შეთანხმების შესრულების, ასე ვთქვათ, ჩარჩოში და ევროპული ინტეგრაციის კონტექსტში, ევროპული სტანდარტების, ასე ვთქვათ, საქართველოში დამკვიდრების თვალსაზრისით, თუმცა ეს ყველაფერი რო გვერდზე გადავდოთ, ეს ჩვენი ეროვნული ინტერესები არის და ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი საგანია. გარდა ამისა, იგივე ბავშვების თემასთან ვისაუბრებთ, ამას თუ ნებისმიერ, ასე ვთქვათ, საქართველოს მოქალაქესთან დაკავშირებით, ინიციატივასთან ერთად შესულია ისეთი წინადადება, როგორიც არის, რომ 7 დღის განმავლობაში ერთი დასვენების დღის დაწესება. როდესაც ეს წინადადება შევიდა, აუცილებელი, ხო? კი, აუცილებელი. როდესაც ეს წინადადება შემუშავდა და შევიდა პარლამენტში, გაოცებაც კი გამოიწვია, იქიდან გამომდინარე, რომ ბევრს არც
ჰქონდა წარმოდგენა, რომ ჩვენ არ გვაქვს დასვენების დღე დაწესებული იმპერატიულად დაკანონებული შრომის კოდექსით. ეს საჯარო სამსახურის სფეროს სხვა არის, იქ ნამდვილად გვაქვს ორდღიანი დასვენება, მაგრამ კერძო შრომით ურთიერთობებში ჩვენ კოდექსში არ გვაქვს დასვენების დღე. ან კვირა, ან შაბათი, რომელიმე ერთი დღე. ფრაზა კერძო კომპანიაში მომუშავე ადამიანებისგან ჩემთან დასვენება არ არის, ასე ვთქვათ, რეალობას არ არის მოკლებული, არ ჩვენთვის არის ზოგადად უცხო. და კიდე რა არის ძირითადი ასპექტები, რაც გამოარჩევს თქვენ საკანონმდებლო ინიციატივას? გარდა მორსული ქალისა და დასვენების დღისა, ინიციატივა ეხება ასევე შვებულების რაოდენობას. ერთ-ერთი ევროპული, ასე ვთქვათ, ევროდირექტივის თანახმად თანამედროვე ადამიანმა მინიმუმ უნდა ისარგებლოს 28 დღიანი, ასე ვთქვათ, შვებულებით და ანაზღაურებადი შვებულებით. ჩვენთან ეს საკითხი ვერ წესრიგდება იქიდან გამომდინარე, რომ საერთოდ არ არსებობს დასვენების დღე და ჩვენთან 24 სამუშაო დღე აქვთ მიცემული შვებულების სახით და 24 სამუშაო დღე ემთხვევა 24 კალენდარულ დღეს და სტანდარტს ვერ ვაკმაყოფილებთ და გარდა ამისა თანამედროვე ადამიანისთვის უმთავრესი პრინციპი ის იყოს ინფორმირებული მისი უფლებების შესახებ და როდესაც შრომის ხელშეკრულება იდება არ აქვს დამსაქმებელს ვალდებულება ნებისმიერი ფორმით მან აცნობას, იქნება ეს ფაქსი, იქნება ეს მეილი თუ ნებისმიერი სხვა წერილობითი ფორმით, არა თუნდაც კლასიკური ხელშეკრულების სახით, აცნობას დასაქმებელს, რა უფლებები აქვს მას და რა შრომის პირობებთან დაკავშირებით შედგა მათ შორის შეთანხმება. ეს არის ის ძირითადი სპექტრი, რა წინადადებებით შევიდა საქართველოს პარლამენტში და ამავდროულად ხაზი მინდა გაუსვა, რომ თქვენ თქვით, რომ საქმის კურსში არიან პროფკავშირები, აღმასრულებელ ხელისუფლებას საქმის კურსში არიან ბიზნესის ან დამსაქმებლების წარმომადგენლების, გაიგზავნა ოფიციალური წერილები, ისინი მოწვეული იყვნენ შეხვედრაზე, სოციალური პარტნიორობის კონტექსტში დაცული იქნა დიალოგის ეს რეჟიმი, რომ ყველა მხარე სახელმწიფო დასაქმებული, დამსაქმებული ჩართულიყო აი ამ, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო ინიციატივების ფარგლებში და ამავდროულად უმთავრესია იმის ხაზგასმა, რომ ეს არის ის საწყისი ეტაპი, რაც შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ ასოცირების შეთანხმების კუთხით, რომელიც ერთ-ერთი უმტკივნეულოა აღსასრულებლად, როგორც სახელმწიფოს მხრიდან, ასევე დამსაქმებლების მხრიდან. ეს შეხვედრები და ეს განხილვა ამ საკანონმდებლო ინიციატივის რა პერიოდის შემდეგ დაიწყო დაახლოებით? წინადადებები შევიდა პარლამენტში აპრილში, საქართველოს პარლამენტის ბიურომ განიხილა, კომიტეტი წამყვანი განისაზღვრა ჯანდაცვის კომიტეტი, ჯანდაცვის კომიტეტმა ჩანიშნა სხდომა და მოხდა სხდომაზე განხილვა, ასევე განხილული იქნა ჯანდაცვის სამინისტროში სამხრივი კომისიის სამუშაო ჯგუფში, განხილული იქნა ის რამოდენიმე სხვადასხვა ფორმატში, როგორიც არის არასამთავრობოებთან შეხვედრაში, სხვადასხვა კონფერენციებზე და ასე შემდეგ. განხილვის რეჟიმი საკმაოდ კარგად გაიარა, თუმცა აქვს წინააღმდეგობაც, აქვს ასე ვთქვათ, ძირითადად ეს წინააღმდეგობა არის დამსაქმებლების მხრიდან და პროცესი არ დასრულებულა. ახლა ჩვენ სატელეფონო ჩართვა გვექნება პროფესიული გაერთიანების იურიდიული დეპარტამენტის ხელმძღვანელთან, ქალბატონ რაისა ლიპარტელიანთან, რომელიც უკვე ხაზია. საღამოშვიდობისა ქალბატონ რაისა. საღამოშვიდობისა, მოგესალმებით თქვენს სტუმარს რადიო მსმენელს ბუნებრივია. დიდი მადლობა რომ ახერხებთ და გვერდებით პირდაპირ ეთერში. ქალბატონ რაისა, თქვენეული შეფასება პროფკავშირებისა როგორი იქნება ამ კანონპროექტთან მიმართებაში პირველ რიგში? ჩვენ რა თქმა უნდა დეტალურად ვიცავთ იმ კანონპროექტს, რომელიც წარმოდგენილია ორგანიზაციის მიერ. ეს არის 4 საკანონმდებლო წინადადება და რომელიც თითოეული მათგანი გამომდინარეობს ევროკავშირის დირექტივებიდან, რომელიც არის ასოცირების ხელშეკრულების 21 დანართის ნაწილი. რეალურად შინაარსობრივად ეს 4 წინადადება არის ყველაზე ესეთი წინადადებები შერჩეული, რომელიც ყველაზე მსუბუქი ვალდებულებებია, ასე ვთქვათ, დამსაქმებლებისგან შესასრულებლად. ჩვენ ძირითად პაკეტს ვეთანხმებით, გარკვეულწილად გვაქვს მოსაზრება შვებულებებთან დაკავშირებით, ინიციატივა ითვალისწინებს 28 კალენდარულ დღეს. დღეის მდგომარეობით იმ პირობებში, რომ დასვენების დღე კვირაში განსაზღვრული არ არის ეს პრობლემური საკითხი, მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ კი დასვენების დღე ერთი მაინც დადგინდება კვირაში, მაშინ ის რეგულაცია, რომელიც ჩვენ გვაქვს შრომის კოდექსში 24 სამუშაო დღე, პრობლემას არ ქმნის. ანუ ეს მოლაპარაკების და განხილვის საგანია საკითხი. დიახციადი დათქმით, ჩვენ მივესალმებით ამ საკანონმდებლო წინადადებას, რომელიც წარმოდგენილია ასოციაცია ევროპის დროით
პროექტის ფარგლებში. თქვენ ბრძანდებით პროფესიული გაერთიანების კავშირების ასე ვთქვათ წარმომადგენელი და წარმოვადგენთ, ასევე სამუშაო ჯგუფში აქტიურად ვიყავით ჩართული აღნიშნული წინააღმდეგობის განხილვის პროცესში და ჩვენთვის ძირითადად ნაწილი ამ წინააღმდეგობის არის აბსოლუტურად მისაღები და დროული. ასეთი მოკლე კითხვა მაქვს და მადლობას მოგახსენებთ ქალბატონ რაისა. თქვენი აზრით და შეფასებით ამ საკანონმდებლო ინიციატივის კანონმდებლობის შემდეგ დასაქმებულისთვის რა იცვლება? მოკლედ რო შეაფასოთ. დასაქმებულისთვის შეიძლება ის პირველ რიგში აქ ეხება სამედიცინო გამოკვლევებს ფეხბურთის ქალებისთვის დღეის მდგომარეობით კოდექსში არანაირი ჩანაწერი არ არსებობს, რომელიც საშუალებას მისცემს ამ ადამიანებს, რომ ისარგებლოს საპატიო თავისუფალი დროით სამუშაოს შესაბამისი ანაზღაურებით, საჯარო მოხელებით ეს უზრუნველყოფილია, თუმცა კერძო სექტორში ეს ასე არ არის. ასევე დადგინდება დასვენების დღეები, ან მინიმუმ 1 დღე მაინც კვირაში, რაც გარდა იმისა, რომ ამ კონკრეტული დირექტივის რეგულირების საგანი ასევე უკვე გვევალება ევროპის სოციალური ქარტიის შესაბამისი მუხლის ატიფიცირებიდან გამომდინარე. ასევე მნიშვნელოვანია ხელშეკრულებების თემატიკა, როცა უკვე გარკვეულ ასპექტებთან დაკავშირებით შრომის ხელშეკრულების დასაქმებიდან 2 თვის თავზე უკვე წერილობით უნდა იყოს ადამიანი ინფორმირებული. და რაც შეეხება შვებულებთან დაკავშირებით, ამასთან დაკავშირებითაც მოგახსენეთ, რომ 24 სამუშაო დღე არის კერძო სექტორში დადგენილი, ზოგადად 5 და 6 სამუშაო დღის პირობებში კვირაში შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი სტანდარტი არის კარგი და უკეთესი ვიდრე ევროკავშირის დირექტივის მიერ დადგენილი, მაგრამ თუ კი გავითვალისწინებთ, რომ ზოგიერთი საწარმო მუშაობს 7 დღიანი დატვირთვის პირობებში და ადამიანებს საერთოდ არ აქვს დასვენების დღე, აი ამ კატეგორიისთვის, რა თქმა უნდა, ასევე მნიშვნელოვანი იქნებოდა ეს ცვლილებაც. თუმცა ისევ დავსწრენ, რომ თუ კი დასვენების დღე მინიმუმ 1 მაინც დადგინდება კვირაში, მაშინ ავტომატურად მოიხსნება ეს პრობლემა დირექტივასთან შესაბამისობის თვალსაზრისით. გასაგებია. უღრმესი მადლობა თქვენი შეფასებებისთვის, ქალბატონ რაისა. არაფრის, კარგად. დიდი მადლობა დაგემშვიდობებით. რაისა ლიპარტელიანი, პროფესიული გაერთიანების იურიდიული დეპარტამენტის ხელმძღვანელი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში და მოვისმინეთ მისეული შეფასება. კიდევ ერთი სატელეფონო ჩართვა გვაქვს, ამჯერად ჩვენ ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალურ საკითხთა საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილის ბატონ დიმიტრი ხუნდაძეს გავესაუბრებით. საღამოშიდობისა ბატონ დიმიტრი. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ თქვენი დატვირთული გრაფიკის მიუხედავად ქუთაისიდან ახერხებდა გვერდით პირდაპირ ეთერში. ბატონ დიმიტრი, თქვენ იცნობთ ამ საკანონმდებლო ინიციატივას და როგორია პირველ რიგში თქვენი შეფასება და რა სტადიაშია მისი განხილვა საკანონმდებლო სივრცეში? დიდი მადლობა ჩართვისათვის. ზოგადად შრომითი ურთიერთობები ეს ერთ-ერთი აქტუალური თემაა. სპუდიად განახლებადი და რეალობას მოითხოვს ხშირ ჩარევებს, კორექტირებებს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ზოგადად საერთაშორისო ექსპერტებთანაც ჩვენ ვართ შეთანხმებული, რომ თქვათ მცირე ზომის და მსგავსი თქვათ წინადები რაც იყო შემოთავაზებული, ჩვენ ახლა ვსჯელობთ, იქნას სამხრივ ფორმატში, სოციალური პარტნიორობის სამხრივ კომისიის ფორმატში განხილული, რომ ეს სისტემურად იყოს, თქვათ, გადაწყვეტილება მიღებული, რომ დასაქმებლის თუ დასაქმებულის ან მათი თქვათ შრომითი ურთიერთობის კუთხით იქნას გაუმჯობესებული საკანონმდებლო ბაზა და შემდეგ რეალობაში ის იყოს კმედითი. ეხლა რაც შეეხება თქვათ კონკრეტულ წინადებას, მაგალითად ერთ-ერთი ასეთი შემოთავაზება იყო, რომ შეგულების ხანგრძლივობა უნდა განისაზღვრებოდეს სულ მცირე 28 კალენდარული დღით. აღნიშნული ცვლილების განხორციელება ფიქრობ, რომ გაუარესებს დასაქმებულთა დიდი უმრავლესობის მდგომარეობას, რადგან მოქმედი რეგულაციით შეგულების ხანგრძლივობა არის არანაკლებ 24 სამუშაო დღისა. და იმ შემთხვევაში თუ დასაქმებულს კვირაში 2 დასვენების დღე აქვს, გამოდის, რომ მინიმუმ 32 კალენდარული დღე, ანუ პლუს 8 დღე, ხოლო კვირაში 1 დასვენების დღის შემთხვევაში შესაბამისად 28 კალენდარული დღე, ან უფრო მეტი. თუ შეგულების პერიოდს ვთქვათ უკვე დღეს დაემთხვა. ამიტომ ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა ცვლილებები შევიტანოთ იმ ტიპის, რომელიც რეალურად მოგცემს გაუმჯობესებას მინიმუმ და არა გაუარესებას. ვფიქრობ, ჩვენი დამოკიდებულება კომიტეტში, რომ ამ ტიპის ვთქვათ ამ მასშტაბის ცვლილებების შეტანას ჩვენ მხარე არ დაუჭერთ, ხოლო ერთი მიზეზის გამო, რომ ის ისევ ერთხელ უნდა რომ სამხრივ ფორმატში იქნას განხილული სოციალურ პარტნიორობის კომისიის ფორმატში და ვფიქრობ ეს სასარგებლო იქნება. რა თქმა უნდა, ალბათ უფრო შეივსება კიდევაც. კოდექსის გაჯასაკომეტი ვთქვათ დახვეწისა და გაჯასაკებისათვის და როგორც დასაქმებულის, ასევე დავსაქმებულთა ინტერესების დაცვისათვის.
და როდისთვის როგორ ფიქრობთ უახლოეს პერიოდში როდი შეიძლება ამ მიმართულებით კიდე განხილვის თარიღის დანიშნა და როგორ შეიძლება ზოგადად მსვლელობა მიეცეს ამ ინიციატივას? ჩვენ მაშინ როგორც მახსოვს ავტორს, ინიციატორს შევთავაზეთ გარკვეულ პირობას მივეცით რომ ჩვენ შევეცდებით რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს სამსხვილი ფორმატის მოწვევა და იქიდან სამ ტიპის ვთქვათ შენიშვნები თუ შემოთავაზებები განხილული. То მრავლად არის ფაქტიურად ეს ყველაზე ხშირად მოთხოვნადია შრომის კოდექსი, როცა ინიციატორები ხშირად ვთქვათ შემოდიან მცირე თუ ვთქვათ მოცულობითი მასშტაბის ვთქვათ ინიციატივებით. ეს ცუდი არ არის, კარგია, მაგრამ ისე ვამბობ რომ ჯობია იქნას სოციალ-პარტნიორობის სამხრივ ფორმატში განხილული აქ. საერთაშორისო ექსპერტები ერთობიან უფრო მეტად ხდება ვთქვათ პროგნოზირებას, ანალიზის და ვფიქრობ ეს სასარგებლოა ვთქვათ კარგი გადაწყვეტილების მიღებისათვის. გასაგებია. ყოველ შემთხვევაში ფაქტია რომ ჩვენ გვიწევს აქტიური მოქმედება იმისთვის რომ ევროპულ ურთიერთობებთან ასე ვთქვათ შეხმატკბილებისთვის მუდმივ დახვეწაში ვიყოთ იგივე საკანონმდებლო ბაზის მიმართულებით თუნდაც შრომის საკითხებში. შრომითი კანონმდებლობის ევროკავშირის კანონმდებლობასთან დაახლოება აუცილებელია, მაგრამ მიზანი შეცვლილია განხორციელდეს საქართველოს მთავრობის მიერ შემუშავებული საუქმედო გეგმის მიხედვით, რომელიც ამოვედროს ასახულია ასოცირების შესახებ შეთანხმების წლის წესრიგში განხორციელების შესაბამისად წლის სამოქმედო გეგმაში და ჩვენ ამას ვიყვებით. ამისთვის არის კონკრეტული ვთქვათ ვადებიც შემოთავაზებული ხელშეკრულებაში და ამ კუთხით ჩვენ არ ვარღვევთ ვადებს, თუმცა ეხლა მხოლოდ დროის დათქმა არ არის აქ, რაც შეიძლება ვთქვათ სასარგებლო ცვლილებები შევიტანოს, ხოლო სწორად გაცვლილი ანალიზის საფუძველზე რომ არგუმენტირებული იყოს გადაწყვეტილება და ჩვენ ამას რა თქმა უნდა მივესალმებით და შეთანხმება კიდევ ერთხელ კომიტეტზე იყო იმდაგვარი რომ შევეცდებით რომ რაც შეიძლება სწრაფად იქნას სამხრივი ფორმატი სოციალ-პარტნიორობის მოწვეული და იქნას ეს საკითხები განხილული. გასაგებია. გასაგებია, ეს არის ყველაზე მთავარი, რომ ცვლილებებისთვის ყველა არის მზად და რაც უფრო დიდი ადამიანების მეტი რაოდენობით იქნება მონაწილეობა განხილვაში და ფორმატი იქნება დიდი, მით უფრო უკეთესი იქნება დახვეწა, ასე ვთქვათ, საბოლოო სახისა, რომ საზოგადოებაში იმ ადამიანებმა, რომლებიც დასაქმებულები არიან, მათთვის შრომის საკანონმდებლო ბაზა იყოს, ასე ვთქვათ, ერთგვარი ბაზისი და საწინდარი იმისა, რომ ღირსეული იქნება. განმარტებას გავაკეთო საზოგადოებისათვის, რომ 2013 წლამდე პრაქტიკულად შრომის კოდექსი ჩვენ არ ქონდა, ეს იყო აბსოლუტურად დისკრიმინაციული და ხშირად შრომის რეფორმის საშუალებას იძლეოდა. დღეს შრომის კოდექსი გვაქვს მაქსიმალურად დაბალანსებული, შეიძლება ეს არ იყოს იდეალური, მაგრამ ეს არის ბევრად მეტი და წინწადებული ნაბიჯი, საერთაშორისო ექსპერტებიც აფასებენ, მაგრამ რა თქმა უნდა კანონმდებლობა არის ერთი და აქ უნდა დაუნიშნო რომ რაც შეიძლება სწრაფად უნდა იქნას შრომის ინსპექცია ვთქვათ ქმედითი და ამის პოლიტიკური მზაობაც არსებობს და ძალიან მალე პარლამენტში შემოვა უკვე შრომის ინსპექციის ასე ვთქვათ გზამკვლევი საკანონმდებლო ბაზა, რომელიც მიცემს საშუალებას განსაკუთრებით მაღალი რისკის მქონე დაწესებულებებში რომ ყოველგვარი ასე ვთქვათ მოპატიჟების გარეშე შევიდეს და მას ჰქონდეს უფრო მნიშვნელოვანი ბერკეტები ვიდრე დღეს მხოლოდ სარეკომენდაციო ვთქვათ იარაღით არის აღჭურვილი. გასაგებია. ბატონ დიმიტრი, უღრმეს მადლობას მოგახსენებთ რომ ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში და დააფიქსირეთ თქვენი პოზიცია. უღრმეს მადლობა დიმიტრი ხუნდაძე, ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალურ საკითხთა საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ რადიო მსმენელებს ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემას, შრომის კანონმდებლობა და ბავშვთა უფლებები. ინტერაქტივის კითხვა კი არის ასეთი: როგორ ფიქრობთ, რამდენად შეუწყობს ხელს შრომის დახვეწილი კანონი ბავშვთა უფლებების უზრუნველყოფას? 2921188 ან 2921199 რადიო იმედის პირდაპირი და უცვლელი ნომრები ეთერისა. ველოდებით თქვენ ზარებს, რამდენიმე წუთიანი სარეკლამო პაუზა და კვლავ პირდაპირ ეთერში დაბრუნებულები ამავე თემაზე განვაგრძობთ დიალოგს ჩვენ სტუმართან დროებით. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით 292 11 88 292 11 99. ვუსმენთ ერთმანეთს.
პირდაპირ ეთერშია გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს, ჟურნალისტი ზაზა ჭითანავა გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის მთავარი სასაუბრო თემაა შემდეგი შრომის კანონმდებლობა და ბავშვთა უფლებები. ინტერაქტივის კითხვა კი ასეთია, როგორ ფიქრობთ, რამდენად შეუწყობს ხელს შრომის დახვეწილი კანონი ბავშვთა უფლებების უზრუნველყოფას. მოგეხსენებათ, დღეს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეა, თუმცა ბავშვთა დაცვა თუ უზრუნველ გარემოში მათი გაზრდა და ყოფა, ასე ვთქვათ, შეუძლია მაღალი სტანდარტების შრომის უფლებებით მოსარგებლე მშობლებს და ასე ვთქვათ, ამ ჭრილში ვეცადეთ დაგვენახა დღეს ჩვენ ის საკანონმდებლო სივრცე, რომელიც შრომის უფლებებს მოიცავს და საუბრობთ ძირითადად იმ საკანონმდებლო ინიციატივაზე, რომელიც შრომის კოდექსში ცვლილებების შეტანას გულისხმობს და ეს ინიციატივა ეკუთვნის ასოციაციას ევროპის დროით. მისი თავმჯდომარე ქარდავა ამჟამად იმყოფება ჩვენთან სტუდიაში. ჩვენ გვქონდა რამდენიმე სატელეფონო დიალოგი და ეს საკანონმდებლო ინიციატივა შევაფასეთ როგორც საკანონმდებლო ორგანოდან, ასევე პროფესიული გაერთიანების კავშირების წარმომადგენლისგან და ახლა გვაქვს მორიგი სატელეფონო ჩართვა. ჩვენ პირდაპირ ეთერში გავესაუბრებით სოციალური უზრუნველყოფისა და დაცვის სამინისტროს შრომისა და დასაქმების პოლიტიკის უფროს ელზა ჯგერენაიას, რომლისგანაც მოვისმენთ პოზიციას და ასე ვთქვათ შეფასებას მისგანაც შევიტყობთ. საღამოშვიდობის ახალბატონ ელზა. საღამოშვიდობის, მივესალმებით თქვენს სტუმარს ქალბატონეკას და მივესალმებით თქვენს რადიო მსმენელს. დიდი მადლობა, რომ მოახერხეთ და გვერდით პირდაპირ ეთერში. პირველი რასაც ვეკითხებით დღეს რესპონდენტებს ამ თემებზე საუბრისას არის შემდეგი თქვენეული შეფასება ამ საკანონმდებლო ინიციატივისა ამ კანონპროექტთან მიმართებაში. კი ბატონო, პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო თვითონ თავად ასოციაციას ევროპის დროით, რომელიც კვლევის საფუძველზე ფრიდრიხ-ებერტის ფონდის მხარდაჭერით განხორციელდა ეს კვლევა და ეს კვლევა ეხებოდა შრომით უფლებების დაცვას და ზუსტად მის ევროინტეგრაციის პოლიტიკის განვითარების კუთხით და შესაბამისად მომზადდა საკანონმდებლო წინადადებები და ეს წინადადებები შეეხო ძირითადად სამ დირექტივას. ჩვენი ჩართულობა და მაქსიმალური დაქვევა და სტურებ რომ ეს საჩართულობა გრძელდება. იმით გამოიხატა რომ როგორც მოგეხსენებათ სამინისტროს გააჩნია სოციალური პარტნიორების სამხრივი კომისია და ამ კომისიის ფარგლებში შექმნილი სამუშაო ჯგუფი, სადაც 19 აპრილს ამ წლის მიმდინარე წლის 19 აპრილს ეს ორგანიზება გაუწიათ ასოციაციის მიერ წარმოდგენილ საკანონმდებლო ინიციატივის განხილვას, რომლის შესაძლებლობა მიეცათ სოციალურ პარტნიორებს ემსჯელად აი ამ დირექტივიდან გამომდინარე კონკრეტულ იმ საკითხებზე, რომელიც ეხება შრომის პროცესის უწყვეტ რეჟიმს, ეხება შვებულებას, ეხება ხელშეკრულების ხანგრძლივობას, სადაც ჩვენ გვაქვს ვალდებულება აღებული ასოცირების დღის წესრიგით და რომლის წარდგენას უკვე საბოლოო სახით, მომზადებული სახით უკვე სამხრივ კომისიაზე გატანას გეგმავთ და შემდგომ უკვე მას მსვლელობა მიეცა უკვე პარლამენტში დასამტკიცებლად ამ ცვლილებების შესატანად შრომის კოდექსში. ამ კანონპროექტში გაწერილი ძირითადი აქცენტებისგან ყველაზე მნიშვნელოვანად რომელს მიიჩნევთ განსაკუთრებულად, რომელი მიგაჩნიათ, ასე ვთქვათ, დახვეწის ღირსად პირველ რიგში, ასე ვთქვათ, უპირატესობის მინიჭებით იმ საკანონმდებლო სივრცეში, რომელიც დღეს მოქმედებს ქვეყანაში. პირველ რიგში მე ასე არ დავსვავდი ამ კითხვას, ვინაიდან ყველა საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია, გამომდინარე იქიდან, რომ ეს ნორმები, ახალი ნორმები, რომელთაც ვალდებულებას იღებს სახელმწიფო, ამით უმჯობესდება და უახლოვდება, აპროქსიმაცია ხდება ადგილობრივ კანონმდებლობასთან. ხადია სული ქალების შრომის დაცვა ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე მნიშვნელოვანია იყოს დაზუსტებული ანაზღაურებადი შვებულების ხანგრძლივობა და ის თემა, რომელიც დღემდე სამწუხაროდ არ არის განსაზღვრული, რამდენი უნდა იყოს დასვენება და როგორ უნდა იყოს ეს განსაზღვრული, სამწუხაროდ ეს საკითხი დღეს ამ საკითხზე შრომის კოდექსი დუმს და სწორედ ესეც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ვფიქრობთ, რომ ეს ახალი ნორმა კიდევ უფრო გაუმჯობესებს შრომელების უფლებას და ჩვენთვის კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ის შრომის პროცესის უწყვეტ რეჟიმთან დაკავშირებული ნორმები, იგივე ანაზღაურებადი შვებულების საკითხი და სხვა ნორმები, ასევე სხვა საკითხები, რომელიც ეხება დისკრიმინაციის საკრძალვას, ეხება თანაბარი შესაძლებლობების გაუმჯობესებას ამ მხრივ ნორმების
განსაზღვრას, რასაც კარნახობს ჩვენ ასოცირების დღის წესრიგი, თანმიმდევრულად გაწერილი იმ დედლაინებით მიუყვეთ და ეტაპობრივად ავსახოთ ის კანონმდებლობაში. გასაგებია. უღრმეს მადლობას მოგახსენებთ იმისთვის, რომ თქვენი პოზიცია დააფიქსირეთ და გამოყავით დრო ჩვენთან პირდაპირ ეთერში ამ თემაზე სასაუბრად. დიდი მადლობა ელზა ჯგერენაია, სოციალური უზრუნველყოფისა და დაცვის სამინისტროს წარმომადგენელი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში, როგორც მოწყობინებელ მსმენელია ხაზზე, საღამოშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა ბატონო. საღამოშვიდობისა გისმენთ, გთხოვთ მოკლედ. დიახ, მე სულუცა ბავშვებს საერთაშორისო დაცვის დღეს, რომელიც ეს დღესასწაული არის მხოლოდ ევროპული დემოკრატიული სახელმწიფოების მიერ შექმნილი დღესასწაული, რომელსაც ამშვენებს საქართველოში წმინდა ნინოს დღესასწაული, ხნერის დღესა და ყველა წმინდა ნინოს მოსახელე ბავშვს სულუცავდა მათ მშობელს და ასევე მამა დავითის გარეჯელის, რომელიც ასევე ამშვენებს ამ დღეს და ყველა დავითს სულუცავდა. რაც შეეხება უმეტესად შეეციოს ესენი მაგ ბავშვებსაც, რომლებიც ესეთი აშაკული სიტუაციაში და მათ მშობლებსაც და მათ მჩაგვრელებსაც, რომ მჩაგვრელების რიგებიდან გამოვიდნენ. რამე თუ შოთა რუსთაველის 80 წლის თავიდან მიმართებაში არსებობს ესეთი ხარტოვანი ფრაზა: გული კრულია კაცისა, ხარბი და გაუმაწყარი. აი ამ სიხარბის გამო ხდება საქართველოში ამ ბავშვების ექსპლუატაცია, რომელიც არის წინააღმდეგი ანტიევროპული მომხრე ანტიევროპული კანონისა, რაც არც ევროპაში ხდება ჩვენ და სასიხარულოდ ჩვენ და სამწუხაროდ, არც აზერბაიჯანში ხდება, რომელიც არ არის დემოკრატიული სახელმწიფო, არც ვიზა ლიბერალიზაცია აქვს და არც ბელორუსიაში ხდება, რომელიც ანალოგიურ სიტუაციაში ხდება პოსტსოციალისტური კავშირის ქვეყნებიდან გამომდინარე. ბალტიისპირეთი ბევრად ჯობია ამაში. კი, თავისთავად ხდება თუ ხელისუფლება ცოტა ხელს გაანდრევს და ამ მულტიმილიონერებს, მულტიმილიარდელებს, რომელთან მიმართებაში წახდით ჩვენ ვართ სოციალური სახელმწიფო, დაუნიშნავს სოციალური მოსაკრეფის ისე როგორც არის ეს ბალტიისპირეთში მოგების გადასახადის გარდა 20% ზუსტად ამ ბავშვებისთვის, რომელთა უფლებებს ზუსტად ეს ბიზნესმენები არღვევენ, რომლებმაც მონოპოლია ჩაიგდეს ხელში იმპორტის და არაფერს არ აკეთებენ სახელმწიფოში ახალი საწარმოების ეკლესიის მიმართებაში. თავისთავად ხადია, კარგი იქნება რომ ამ მაჭირვებლებმაც იგრძნონ, იმიტომ რომ ის წვლილი ამ ბავშვების მაჭირვებლობაში არის დღევანდელი ბიზნესმენების და ხელისუფლების, რომელიც ამათ გაჭირვების ხარჯზე ცხოვრობენ ჩვენ და საფრთხოთ, რაც შეეფარება მართლმადიდებლურ ქრისტიანულ ღირებულებებს. დიდი მადლობა იმისთვის, რომ დაგვირეკეთ და თქვენი აზრი დააფიქსირეთ. უღრმესი მადლობა. ეკა ჩვენ ასე ვთქვათ, გვრჩება მცირე დრო იმისთვის, რომ გარკვეული რეზიუმე გავაკეთოთ ამ ყველაფრისა. რა თქმა უნდა, ეს არის ინიციატივა თქვენი მხრიდან და მცდელობა, სურვილი იმისა, რომ დავხვეწოთ და ფაქტია, რომ რაც უფრო მეტი კომპონენტი სახელმწიფო სტრუქტურებისა თუ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლების იქნება ჩართული ამ თუ სხვა ტიპის საკანონმდებლო ინიციატივებში და კანონპროექტებში, მით უფრო დახვეწილი სახისა იქნება და ლოგიკურად დროთა განმავლობაში სახელმწიფოში გვექნება ადეკვატური და რეალობა შესაბამისობასთან, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად ახლოს მისული კანონები, რაც სხვა ტიპის ცხოვრებას უზრუნველყოფს უკვე ქვეყანაში. თქვენ ძანეთ რომ არის გარკვეული შეფერხებები, თუმცა ფაქტია რომ ასე ვთქვათ, ახლა ჩვენ სამი სხვადასხვა კუთხიდან მქონდა სატელეფონო ჩართვა, აგერ მსმენელი ჩაერთო, ფაქტობრივად მთელი სპექტრი საზოგადოებისა, ასე ვთქვათ, დაინტერესებულია რომ აქ რაღაც სიახლე იყოს. თქვენი მოლოდინი როგორია გულწრფელი? მე ნამდვილად ვუცხადებ პარლამენტს დობას და განსაკუთრებით ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს, რომელმაც 4-ვე საკანონმდებლო პაკეტთან დაკავშირებით გარდა შვებულების ნაწილისა და ისიც ახსნადი არის, შინაარსობრივად მხარი დაუჭირა და საჯაროდ პირობად, ასე ვთქვათ, დადო, რომ ის სამხრივ კომისიაზე ამ საკითხს გაიტანს და თუ 3 თვეში ვერ მოხერხდა ამისი შეთანხმება, ჩვენ ხელახლა შევდივართ ამ საკანონმდებლო წინადადებით და კომიტეტი მხარს უჭერს. ამავდროულად მე მინდა ერთი ასე ვთქვათ გზავნილი მიმართო საზოგადოებას, რომ შრომითი უფლებების დაცვის სფერო იყო ყველაზე მტკივნეული და შეუსრულებადი საკითხი მას შემდეგ, რაც საქართველოს ევროპული ინტეგრაციის გზაზე შედგა, ასე ვთქვათ, 20 წლის განმავლობაში მას ეწინააღმდეგებოდა არა მარტო ბიზნესის წარმომადგენლები, არამედ სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, ოფიციალური პირებიც. დღეს
პირველად არის იმის შესაძლებლობა ისეთ უმტკივნეულო, ასე ვთქვათ, ინიციატივასთან დაკავშირებით, როგორიც არის დავიცვათ ჩვენი ორსული, ასე ვთქვათ, დედები, რომლის ჩანასახის მდგომარეობაში მყოფი ინტერესებიდან დაწყებული იწყება მომავალში ამ ქვეყნად მოვლენილი ბავშვის უფლებების დაცვა. და ეს არის ის შემთხვევა, როდესაც როგორც დამსაქმებელი, ასევე სახელმწიფო თავისი საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლებით ხედვაში გაერთიანდებიან და ერთად შეუძლიათ აი ესეთი დადებითი როლი ითამაშონ, არა მარტო ევროპული ინტეგრაციის კუთხით, არამედ ჩვენი, ასე ვთქვათ, ქალების, დედების და მომავალი ბავშვების მიმართ. ეს არის ჩემი გზავნილი და თხოვნა, რომ შესაძლებელია ამ წინადადების იგივე გაერთიან და აქ არაფერი არ არის ისეთი მტკივნეული, რომელიც დიდ ვალდებულებებთან არის დაკავშირებული, დამსაქმებლის დიდ ვალდებულებებთან არის დაკავშირებული. ყოველ შემთხვევაში ის, ასე ვთქვათ, საპირისპირო პოზიციები თუ შეფასებები რაც გაიჟღერა, ხო? თუნდაც ისეთია, რომელთან მიმართებაში ძალიან მარტივი პოლემიკა, დიალოგი და საერთო ენის გამონახვა, კონსენსუსის დადება ამ ინიციატივაში უპრობლემოდ როგორც ჩანს მოსახერხებელია ჩემი ლოგიკით, მე პრინციპში ახლა გავეცანი ამ ყველაფერს და ასეთი შაბაშლება დამრჩა. დასასრულს უახლოვდება ჩვენი გადაცემა და მოდი ასეთი რამე ვისურვოთ, გუშინ იყო დღე თამბაქოს გარეშე, სოფლიო ზეიმობს, ამას უკვე რამდენი წელია, 80-იანი წლების მიწურულიდან მოყოლებული და გუშინ ამ თარიღს საქართველოს შეხვდა ექსტრა პროგრესული გადაწყვეტილებით საკანონმდებლო კანონი, რომელიც ასე ვთქვათ უკვე ხელიც მოეწერა მას პრეზიდენტის მხრიდან და სრულით არის ძალაში. მოდი ასეთი იმედი დავიტოვოთ, რომ მომავალ წელს, როდესაც 1 ივნისი იქნება შრომის საკანონმდებლო ბაზა, რომელიც უზრუნველყოფს იმ მშობლების ღირსეულად უზრუნველყოფას სამუშაო საკანონმდებლო ბაზით იქნება დაკანონებული და ბავშვების უფლებებზე არ იქნება, ასე ვთქვათ, მხოლოდ ლიტონი სიტყვები არ ჩაივლის 1 ივნისს, როგორც არის ხოლმე სტანდარტულად და არამედ საკანონმდებლო ბაზა იქნება იმისთვის, რომ ბავშვების უფლებები და მათი მდგომარეობა და გარემო, სადაც იზრდებიან, საკანონმდებლო ბაზით მინიმუმ იყოს უზრუნველყოფილი. ერთი ნაბიჯი წინ მაინც ვიქნებით. იმედია. მოკლედ, მე იძულებული ვარ რადიოს მომს დავიმშვიდობო, შევახსენებ, რომ ჩვენ გადაცემაში სტუმრად ყავდა ასოციაციის ევროპის დროით თავმჯდომარე ეკა ქარდავა, ჰქონდა 3 სატელეფონო ჩართვა, ასევე მსმენელმაც გაგვაცნო თავისი აზრი, მეც უკვე ჩართვას ვეღარ ვასწრებთ და ამიტომაც იძულებული ვართ, რომ დავიმშვიდობოთ და ტრადიციულად ვიდრე ერთმანეთს დავიმშვიდობებით, შეგახსენებთ, რომ რადიო იმედი და სოციალური ვებ პლატფორმა ვიხილ.g ერთობლივ საქონლო კომპანიას ვახორციელებ და ასე ვცდილობ დავეხმაროთ მათ, ვისაც ეს ყველაზე მეტად ჭირდება. ამ კვირაში ჩვენ 29 წლის ნინო ბახტაძეს ვეხმარებით, მას მესამე სტადიის სიმსივნე აქვს და საზღვარგარეთ მკურნალობა სჭირდება, რისთვისაც ესაჭიროება 42720 ლარი. მის დასახმარებლად შეგიძლიათ მეტი ინფორმაციის მისაღებად ეწვიოთ ვებგვერდს ვიხილ.g ან დარეკოთ ტელეფონის შემდეგ ნომერზე 0917108082 ზარის ღირებულება 1 ლარია. სულ ეს იყო გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს, ხვალ ტრადიციულად 5 საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ, 17 საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში იქნება, მე კი დავიმშვიდობებით ნახვამდის და მადლობა იმისთვის, რომ ვუსმენთ ერთმანეთს. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით 292 11 88 292 11 99. ვუსმენთ ერთმანეთს.